წელს სოფლის განვითარების სააგენტოს 10 ქვეყანაში 11 საერთაშორისო გამოფენაში აქვს მონაწილეობა დაგეგმილი. საქართველოს პავილიონი სოფლის განვითარების სააგენტოს ორგანიზებით ბერლინში უკვე 2 საერთაშორისო გამოფენაზე იყო წარმოდგენილი, სადაც ქართულმა კომპანიებმა დამთვალიერებლებს საკუთარი წარმოების აგროსასურსათო პროდუქტი გააცნეს. როგორ უჭერს მხარს სახელმწიფო აგროსასურსათო პროდუქციის მწარმოებელს, რათა მათ შეძლონ ბაზრების დივერსიფიკაცია და გაზარდონ ცნობადობა ქართული ხარისხიანი აგროპროდუქტის მიმართ. აი ამ თემაზე სასაუბროდ სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილე გიორგი ავალიანი შემოგვიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა სტუმრობისათვის და თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა თემის დაინტერესებისთვის. ბატონო გიორგი, ძალიან მცირე ასე ვთქვათ ციფრები ვთქვით თქვენი წარდგენის დროს 10 ქვეყანაში 11 საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობაა დაგეგმილი, იყო უკვე საქართველოს სადღაც წარმოდგენილი. უფრო დეტალურად რო აგვიხსნათ რა გამოფენებზეა საუბარი, სადაც უკვე იყო საქართველოს წელს წარმოდგენილი. გარემოსდაცვისა და სოფლმცოდნეობის სამინისტროს ინიციატივით სოფლის განვითარების სააგენტო წლებია ახორციელებს მხარდაჭერ პროგრამას, რომელიც გულისხმობს ქართული ნაციონალური პავილიონების მოწყობას სხვადასხვა ქვეყანაში. წელს უკვე ვიყავით 2 გამოფენაზე, ეს იყო მწვანე კვირეული, ბრუნევოხე და ფრუტ ლოჯისტიკა. ერთი იყო გამოფენასთან ერთად, ასე ვთქვათ, მინისტერიალით, სადაც და გამოფენა ეხებოდა ასე ვთქვათ ბიზნესს და მომხმარებელს შორის ასე ვთქვათ კავშირებს. ეს არ იყო წმინდა წყლის B2B გამოფენა. მეორე გამოფენა იყო ფრუტ ლოჯისტიკა, რომელიც არის უმსხვილესი მშრალი ხილის და ეგრეთ წოდებული fresh ხილის და ბოსტნეულის წარმოებლების გამოფენა, სადაც ასევე ქართული წარმოებლები იყვნენ, ძირითადად ლურჯი მოცვის წარმოებლები იყვნენ წამოსული. ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. წლიდან წლამდე იზრდება დაინტერესება ქართული პროდუქციის მიმართ. არის კომპონენტები და მიმართულებები, სადაც კარგი შედეგები გვაქვს. იგივე ლურჯი მოცვის მიმართულებით უკვე წლებია, უკვე მესამე წელი იქნება, როცა რამოდენიმე კომპანია გაერთიანდა და ჩვენ შევძლებთ, რომ ევროკავშირის ბაზარზე გავაგზავნოთ ჩვენი ქართული ხარისხიანი ლურჯი მოცვი. იგეგმება უახლოესი გამოფენა იგეგმება იაპონიაში და კიდევ დაახლოებით 7 ქვეყანაში ჩავალთ ქართული პროდუქციით. მნიშვნელოვანია აღნიშნოს ის, თუ როგორ მოვედით აქამდე. ჩვენ წლებია ვახორციელებთ სოფლად ხარდაჭერილ პროგრამებს, რო ავიღოთ სოფლის მეურნეობის ღირებულებათა ჯაჭვი მთლიანად. ეს იქნება პირველადი წარმოება, გადამამუშავებელი შემნახული ინფრასტრუქტურა, ტექნიკური დახმარება, რომელიც გულისხმობს სურსათმცოდნეობის საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას. ეს შესაძლებლობა, რომ სახელმწიფოსგან თანადაფინანსება მიიღოს ქართულ კომპანიებს უკვე დიდი ხანია აქვთ და ასე ვთქვათ დამაგირგულებელი მომენტი იყო ქართული კომპანიების სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენებზე წაყვანა. 3 ძირითადი კრიტერიუმია, რაც უნდა აკმაყოფილებდეს ქართული კომპანია, რომ მოხდეს საერთაშორისო გამოფენაზე. ეს არის სურსათმცოდნეობის საერთაშორისო სტანდარტის ქონა, ეს არის შესაბამისი ბრუნვის ქონა და ეს არის ექსპორტის გამოცდილება. თუ ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს ნებისმიერი კომპანია, ჩვენ სახელმწიფო მათ სრულად აუნაზღაურებთ ყველანაირ ხარჯს, ერთადერთი მათ რაც ექნებათ გადასახდელი, ეს არის მათი მგზავრობის და ცხოვრების ხარჯი. გამოფენასთან დაკავშირებულ თითოეულ, ასე ვთქვათ, ხარჯს ანაზღაურებს სოფლის განვითარების სააგენტო. მნიშვნელოვანი მომენტი ამ ყველაფერში არის ის, რომ ქვეყნებით შესაბამისად არის შერჩეული ისეთი, სადაც გვაქვს პოტენციალი, სადაც გვაქვს შესაბამისი სავაჭრო ურთიერთობა, მაგალითისთვის გამოყოფდი და მნიშვნელოვანია ვახსენოთ, რომ DCFTA-ის ფარგლებში არის რამოდენიმე კომპონენტი, რომლის ფარგლებში ჩვენ ვიმუშავებით ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, მათ შორის ქართული კომპანიებიც აქტიურობდნენ და ლურჯი მოცვის გატანაც ერთ-ერთი ფაქტორია იმისგან, თუ ამ თანამშრომლობის შედეგია. მნიშვნელოვანია ასევე ფაქტორი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ლოჯისტიკური გზები, თუ როგორ ხდება ამა თუ იმ ქვეყანაში ჩვენი პროდუქცია და ამ მიმართულებით ძალიან საინტერესოა სპარსეთის წყურის ქვეყნები და წელს დაგეგმილი გვაქვს გამოფენა როგორც საუდის არაბეთში, ასევე ყატარის სამეფოში და ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ ხარისხიანი ქართული აგროპროდუქტი მოხდეს სხვადასხვა საერთაშორისო ბაზარზე და გავზარდოთ ექსპორტი. თქვენ დაასახელეთ ჩამოთვალეთ სტანდარტები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს კომპანიამ, რომელსაც უნდა მონაწილეობის მიღება საერთაშორისო გამოფენებში და თქვენი მხარდაჭერის მოპოვება. ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა 10 კომპანია დააკმაყოფილებს ამ სტანდარტს თუ 20, არჩევანი როგორ ხდება, არის თუ არა აქ ამ გარკვეული ასე ვთქვათ პირობები კიდევ. ძალიან კარგი შეკითხვაა, განმარტავ, აქ კომისიური და კომიტეტური წესით გადაწყვეტილებები არ მიიღება, ეგრეთ წოდებული ჩეკლისტებია. თუ აკმაყოფილებთ პირობებს, ჩვენ წაგვიყვანთ ყველას აბსოლუტურად, არ გვაქვს შეზღუდვა. ნეტა იყოს და მეტი და მეტმა კომპანიამ მოინდომოს შესაბამის საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობა და აკმაყოფილებდნენ პირობებს, ჩვენ უკან არ დავიხევთ ნამდვილად. წლიდან წლამდე, ასე ვთქვათ, რაოდენობა იმ
იმ კომპანიების, რომლებიც ღებულობენ სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობას მატულობს. მე თქვენ გეტყვით სტატისტიკას, 2 წლის წინ საერთაშორისო გამოფენებზე მიღწეული შედეგებით ექსპორტი ჰქონდა დაახლოებით 10 მილიონი ლარი. შარშანდელი წელი ბოლომდე არ დაგვისრულებია წლის მეორე ნახევრის გამოფენების შედეგები გვექნება, ასე ვთქვათ, მარტის თვეში, თუმცა უკვე 2 მილიონი ნახევრის, ასე ვთქვათ, ექსპორტი განხორციელდა. და ეს ძალიან ისეთი ცოცხალი პროცესია. სხვა ახალი მიმართულებები ჩდება, ახალი საექსპორტო მიმართულებები გავაჩინეთ რეალურად და კარგია რომ მუშაობთ იმაზე რომ მოხდეს ბაზრების დივერსიფიცირება. საინტერესოა როგორ თქვენ ახსენეთ კონკრეტული სტატისტიკა, როგორ გაიზარდა კომპანიების რაოდენობა, რომელიც მონაწილეობს საერთაშორისო გამოფენებში. რამდენად იცვლება სურათი საერთაშორისო გამოფენის სტუმრების მხრიდან ყურადღება ქართულ პავილიონების მიმართ? კარგი შეკითხვა. აი ეს სურათი. ნახეთ, ორ ნაწილად დავყოფ რა. პირველი ხარ რასაკვირველია და უმნიშვნელოვანესია ის, რომ როცა გამოფენაზე მიდიხარ, ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ქართული პროდუქცია ექსპორტზე გავიტანოთ და გავზარდოთ ექსპორტი და ბაზრების დივერსიფიცირება მოვახდინოთ. მაგრამ მეორე მხრივ არანაკლებ მნიშვნელოვანია ის, რომ კომპანიები აღნიშნულ გამოფენებზე ეცნობიან არსებულ ტრენდს, თუ რა სჭირდება იქაურ მომხმარებელს, როგორი უნდა იყოს შეფუთვა, რანაირად უნდა წარმოაჩინონ პროდუქტი, რა სახით უნდა მივაწოდოთ ეს პროდუქტი შესაბამის მომხმარებელს, ბრუნდებიან თავენ ჩვენ ქვეყანაში, შესაბამისად ეწყობიან და ახლებურად, ასე ვთქვათ, უტევთ სხვადასხვა ბაზარს, რომ ჩვენი პროდუქცია გაიყიდოს. ძალიან მნიშვნელოვანია იმ განათლების თვალსაზრისით თუ რა სჭირდება ბაზარს. აქედან ესე ძალიან შეიძლება ნახო, ეხა ინტერნეტის სამყაროში ყველაფერს ნახულობ, მაგრამ მნიშვნელოვანია ადგილზე რო ხართ, შეხება რო გაქვთ და ასე ვთქვათ, უყურებ თვითონ რა პროცესებიც მიმდინარეობს, ნამდვილად გვეხმარება და წინ და წინ მივდივართ ამ მიმართულებით. თქვენ ახსენეთ საუდის არაბეთი, საინტერესოა კადრებში ჩანს ჩინური გამოფენა შანხაიში თუ არ ვწდები, რამდენად დაინტერესებულია ჩინური ბაზარი ქართული სეგმენტით, ქართული ბიზნესით და ქართული წარმოებით. ბოლო პერიოდში ჩინეთი ძალიან აქტუალური თემაა, მით უმეტეს საქართველოსთვის. ჩინეთი არის უმსხვილესი ბაზარი და ნამდვილად მნიშვნელოვანესი მიმართულებაა ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ჩინეთში პრინციპში უკვე 3 წელია რაც გამოფენაში ვიღებთ მონაწილეობას. უმსხვილესი ბაზარია და ნამდვილად არის რაღაცა პროდუქტები, რომელიც ძალიან დიდ დაინტერესებას იწვევს. ნუ რასაკვირველია ტრადიციული ჩვენთვის რაც არის, ეს არის ალკოჰოლური სასმელების მიმართულება და ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი ნაბიჯები იქნა გადადგმული. არის კაკლოვანი კულტურები, რომელიც ასევე დაინტერესება ძალიან მაღალია. თქვენ იცით, რომ პროგრამა დანერგემომლის ფარგლებში საკმაოდ 25000-ზე მეტი ჰექტარზე გაშენდა სხვადასხვა მრავალწლოვანი ბაღი, ერთ-ერთი მიმართულება, რაც საკმაოდ დაიხვეწა, იყო კაკაოვანი კულტურები, ეს იქნება კაკალი, ეს იქნება ნუში. თხილში ისედაც კარგად ვიყავით და ეხა უფრო მომძლავრდით და ამ მიმართულებით ჩინეთში საკმაოდ დიდი დაინტერესებაა ქართული თაფლის მიმართ, რომელიც ასევე პირველი პრეცედენტები იქნება უკვე როცა ჩვენ ასე ვთქვათ საქართველოში წარმოებული ხარისხიანი ქართული თაფლი იგზავნება ჩინეთში და ემატება კიდევ კომპონენტები, რომელიც გვაქვს შესაძლებლობა რომ გავიტანოთ ჩინეთის ბაზარზე და ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ ავითვისოთ. ასევე მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ იგივე ჩინეთის ბაზარზე როცა ვსაუბრობ და ნებისმიერ სხვა საერთაშორისო ბაზარზე, როცა უყურებენ რომ წლიდან წლამდე ყოველწლიურად ქართული კომპანია, ქართული ნაციონალური პავილიონი აღნიშნულ გამოფენაზე, სტაბილურად არიან წარმოდგენილი ქართული კომპანიები. შეიძლება პირველ წელს არ მოვიდეს, მეორე წელს არ მოვიდეს, მაგრამ მესამე წელს აუცილებლად მოვა და გეტყვის, რომ რა შვებით რას აკეთებ და ჩვენ სწორედ ამ მომენტს ველოდებით, ჩვენ სწორედ ამისთვის ვართ იქ და ეს პროცესი ძალიან კარგად მიმდინარეობს. დაფინანსება იმისი, რომ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, გამოფენებში მივიღოთ მონაწილეობა იზრდება. ჩვენი მიზანია, რომ კიდევ უფრო გავაფართოოთ ჩვენი ქვეყნების ჩამონათვალი და კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა მივცეთ ქართულ წარმოებლებს, რომ თავიანთი პროდუქცია წარადგინონ სხვადასხვა საერთაშორისო ბაზარზე. და ერთი საინტერესო თემა, რომელიც ძალიან ხშირად ისმის კითხვა, თქვენ თუ ეძებთ საქართველოს ბაზარზე, საქართველოს მწარმოებლებში ისეთ კომპანიებს, რომლებიც არატრადიციული და უკვე პოპულარული პროდუქციის წარმოებით არიან დაკავებული. წყალი, ქართული მინერალური წყალი ძალიან პოპულარულია. ღვინო, რა თქმა უნდა, და ალკოჰოლური სასმელები, იგივე ლურჯი მოცვი, უკვე პოპულარული თხილეული, კაკლეული კულტურა არის ისეთი სეგმენტები, სადაც თქვენ ხედავთ პერსპექტივებს და შეგიძლიათ რეკომენდაცია მისცეთ თუნდაც სხვა პროგრამების განხორციელების დროს წარმოებლებს, რომ აწარმოეთ ის პროდუქტი, რომელიც შეიძლება სხვა საერთაშორისო ბაზარზე ძალიან პოპულარული იყოს. ნახეთ, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ჩვენ გახსნილი ვართ აბსოლუტურად ყველა წარმოებისთვის, როგორც აღვნიშნე იმ კრიტერიუმებს თუ აკმაყოფილებს. მეორე მხრივ, ჩვენ გვაქვს ძალიან
სამჭიდრო ურთიერთობა ჩვენს სხვადასხვა დიპლომატიურ კორპუსს ჩვენ წარმომადგენლებთან სხვადასხვა ქვეყანაში. ვესაუბრებით მათ თუ რა ტენდენციებია ამა თუ იმ ბაზარზე, თქვათ რა დაინტერესება ამა თუ იმ ქვეყანაში ქართული პროდუქციის მიმართულებით, თუ გვაქვს შესაბამისი ინფორმაცია კონკრეტულ მიმართულებებზე, მაგალითად თუ გვეტყვის ჩვენი საელჩო გერმანიაში და გქონია ეგეთი პრეცედენტები რაღაცა მიმართულებებზე, რომ თქვათ ამ მიმართულებით არის დაინტერესება იგივე თაფლის შემთხვევაში და გქონია შემდეგ ჩვენ კომუნიკაცია აღნიშნულ კომპანიებთან, რომ არის დაინტერესება და ხომ არ წამოხვიდოდით და ღიები ვართ აბსოლუტურად, არ ზღუდავთ არც ერთ წარმოებელს, პირიქით გვინდა რომ მეტი და მეტი დაემატოს და შარშან და შარშანწინ დაახლოებით 55-დან 50-მდე სხვადასხვა კომპანიამ მიიღო ჩვენ გამოფენებში მონაწილეობა და წილღმწლამდე ეს რაოდენობა მატულობს. და ერთი დეტალით საინტერესოა, წლების წინ იყო ესეთი პრეცედენტი, რომ საქართველოს აქტიურობდა იმისათვის, რომ მოხვედრილიყო საერთაშორისო გამოფენაში. თუმცა ზოგიერთი კომპანია ამბობს, რომ გამოფენაში უკვე იწვევენ ქართულ კომპანიებს, ქართულ მხარეს, ქართულ სახელმწიფოს დაინტერესება თვითონ გამოფენის ორგანიზატორების მხრიდანაა მზარდი. რამდენად რეალურია ეს სურათი? კი, ჩვენ ვიყავით ლოკომოტივი ნამდვილად, სახელმწიფო იყო ლოკომოტივი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გავიკვლიეთ ეს გზა, უკვე იციან, უკვე ხშირად ხედავენ ქართულ ნაციონალურ პავილიონს სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენაზე და ეს ფაქტორია. კომპანიებმაც უკვე მიიღეს გამოცდილება და იციან მნიშვნელობა თუ რას ნიშნავს წახვიდეს საერთაშორისო გამოფენაზე და წარადგინო შენი პროდუქცია. კარგია რომ ეს კულტურა ინერგება და ქართულმა კომპანიებმა გაიაზრეს ის, რომ ვერ მოახდენენ ისე ექსპორტს და აქ არავინ არ ჩამოვა და არავინ დაიწყებს ძებნას, შენ თუ არ წახვედი და ყველა კარებზე თუ არ მიუკაკუნე და თუ არ უთხარი რომ გამარჯობა საქართველოსდან ვარ და ჩვენ გვაქვს ესეთი კარგი ხარისხიანი ქართული პროდუქცია. პირველი ლენტი არის ყოველთვის რთული, რა სულ აღნიშნავ ხოლმე იმ ნაწილს, რომ აი პირველად რომ გაჭრიდა უკვე რომ გაიტან, მერე უკვე წმუნდებიან ყველანი, რომ ნამდვილად გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან კარგი პროდუქცია გავაგზავნოთ ექსპორტზე და მოვახდინოთ ბაზრების დივერსიფიცირება. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, რომელიც ქართული პროდუქტის პოპულარიზაციას შეეხება, თუნდაც წლევანდელი გეგმები ძალიან მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობის სეგმენტში მონაწილე წარმოებლებისათვის. მაყურებელს შევახსენებ, სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილე გიორგი ავალიანი იყო ჩვენი სტუმარი.